ჩვილი დაალაგებულ ქვეყანაში. აქამდე სად იყო? რუსებმა გამოგზავნეს? არ გმინდა და იმიტომ მოვედი. სააკაშვილის ამდე ნიხნის შრომას წყალში უგდებს ეს ხალხი. ეგრეა, ივანიშვილი არ მინდა ხალხი, ხო შეიძლება რომ გამოსვლენ. ნაციონალი ვარ, რა თქმა უნდა. ჩვენი ფაქტიურობთ ალბათ. ჩვენი ფაქტიურობთ, რა თქმა უნდა. ჩემი, ეს არის ჩემი, აი ჩემი მოსაზრება და ჩემი თემავშობით, რომ მე არავისგან მოგზავნილი არავარ, როგორც ხლები. რა თქმა უნდა, მიშას ფანი ვარ, სოფელში. ეს კამერა გაწიე, გაიგე? რო იღებ და კამერას რო იღებ, მიდი და სასწრაფო გამოვხარო. ჩვენა უკმაყოფილებელი არაფერი მოვიდნენ ეს ხალხი. და ეს ჩვენა ძალიან კარგათა ვართ 6 საათია. ზროხები იკარგებოდა საქონელი. ქურდობა იყო, მამაძახლობა იყო და ეხლა სიწყნარეში ვართ და კარგათა ვართ ძალიან. ეს ტყუილები ჩვენ აღარ გვინდა, მორჩა. რასაც აკვირდებიან თავანთი იყოს. ჩვენ გვინდა ახალი სუკველაფერი. ახალი ცხოვრება. აი ამ ახალგაზრობას გადახედა. აი ეს ამბავი, ეს უნდა ჩვენ დავივიწყოთ. უნდა ახალი ცხოვრება დავიწყოთ. აი ეს გვინდა. ყველა ადამიანი, რომელიც დღეს შეძროდა, ზოგი ესე ფიქრობს, ზოგი ესე ფიქრობს, მაგრამ თავი უნდა გაიგონ რა. თავისუფალი ქვეყნის თავისუფალი შვილები უნდა იყვნენ, ამაშია მთელი ჩვენი პოლიტიკის არსი. ეს არის ადგილობრივი გამგეობის წარმომადგენელი, ზოგის და, ზოგის ცოლი. არ ვიცი, რატო აქტიურობენ, ალბათ ეს არის ზემოდან დავალებული, რომ ჩაიშალოს ჩვენი შეხვედრები, მაგრამ ხალხში რამხელა მუხტია, ხალხს უჭირს ხალხო. ეს არის სინამდვილე, ეს არის რეალობა. 3-4 კაცის ძახილი ამას ვერ შეაჩერებს, რაც ჩვენ დაწყებული გვაქვს, რაც ამ ხალხის ნება, ამ ხალხის სურვილია. ჩვენ ყველას გვინდა ერთიანი, ძლიერი, სამართლიანი, დასაქმებული საქართველო ქონდეს და ჩვენ ამას აუცილებლად მივახცევთ ოქტომბერში.